Dabrundit ძალიან ლამაზი მუსიკალური ნომრის შემდეგ ჩვენ ისე პირდაპირ ეთერში ვართ და ძალიან საინტერესო პროექტზე და ფილმზე ვისაუბროთ საინტერესო ადამიანებთან ერთად. სამხალხო საზოგადოების ცენტრის პრეზიდენტი ნინო თოდუა, მოგესალმები ნინო. Tata ჰიბრიდზე ლიკა ხარატიშვილი ამავე ცენტრის წარმომადგენლები, დიდი მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის. Პირველ რიგში ფილმთან დაკავშირებით უნდა გითხოთ, იმიტომ რომ დღეს იმართება, როგორც ვიცით, თბილისი სახელმწიფო უნივერსიტეტში მისი წარდგინება, რას მოიცავს, რას ასახავს ეს სურათი და რა პროექტის ფარგლებში მომზადდა. Მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა რომ მოგვიწყეთ სტუდიაში და აქვე აღნიშნა რომ საერთო ტელევიზიები ნაკლებად ინტერესდებიან ქუჩაში მცხოვრებ და მომუშავე ბავშვების პრობლემატიკით და ჩვენი პროექტის ერთ-ერთი მიზანი და ჩვენი ორგანიზაციის მისანი ეს არის რომ საზოგადოებას მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ ამ ბავშვების რეალური პრობლემების შესახებ და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა თქვენ. რაც შეეხება ფილმს, რომლის პრეზენტაციაც დღეს იმართება ჯეიმან ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტში, ცოტა შესავალს გავუკეთებ და ეს ერთ-ერთი პროექტის, ჩვენი ორგანიზაციის პროექტის ბავშვების ფარგლებში გადავიღეთ, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების ფინანსური მხარდაჭერით ვახორციელებთ და პროექტის ფარგლებში ჰქონდა რადიო გადაცემები, რომელიც რადიო შოკოლადის პირდაპირ ეთერში გადიოდა, ხოლო ასევე გადავიღეთ დოკუმენტური ფილმი ჩემი ცხოვრების დღიურები, სადაც ასახული არის ოთხი ბავშვის ცხოვრება, თუ რა პირობებში ქუჩაში მცხოვრები ბავშვის ცხოვრება. ოთხი ქუჩაში მცხოვრები და მომუშავე ბავშვის ცხოვრება. ნინო, ჩვენ ეს კადრები გვაქვს და აი შეგვიძლია ნახოთ კიდევ. ეს საშუალება რომ ფილმიდან. დიახ, ხედავთ კადრებში ხო როგორ პირობებში ცხოვრობენ. ჩვენ ყავს სხვადასხვა ასაკის ბავშვი ამ ფილმში. ფილმის გადაღება მეტად რთული იყო, მოგეხსენებათ მსგავსი კატეგორიის ბავშვებთან კომუნიკაცია ცოტა რთულია, ჰქონდა თავიდან თქვა თანხმობა, მაგრამ მერე რაღაც პერიოდის მერე ისინი უარს ამბობდნენ და თავიდან გვიწევდა ახალი кейსის მოძიება. და ყველაზე მწვავე და რთული ის არის, რომ სხვადასხვა ასაკის მიუხედავთ იმისა, რომ სხვადასხვა ასაკის არიან ისინი, უმძიმეს მდგომარეობაში არიან, თითოეულ მათგანს გააჩნია ჯანმრთელობის პრობლემა. ხელი არ მიუწევათ განათლებასთან და ასე შემდეგ მთელი რიგი სოციალური პრობლემები. ასევე ძალიან ხშირია, როდესაც ქუჩაში ხვდებით მშობლების თანხლებით, ესე იგი მუშაობენ, თუ შეიძლება ესე ითქვას, ეს ბავშვები და ხშირი შემთხვევაა აიძულებენ მათ რომ ქუჩაში გამოვიდნენ და თქვათ შემდეგ ეს თავადი მონოპოლი ფული მიუტანონ და ჩააბარონ მშობლებს. თუ წაასწრებთ სხვას პრობლემას და საერთოდ საერთაშორისო ორგანიზაციები თუ მუშაობენ აი თავად ბავშვები ყვებიან თავისი ცხოვრების შესახებ, მთხრობელი ვინ არის? მთხრობელი არის, ნუ ის მცირეწლოვანი ადგანიც არის ერთი დედა საუბრობს, ხოლო დანარჩენი სამი არის თვითონ ყვებიან თავიანთი ცხოვრების შესახებ. რეალური პერსონაჟები. რა თქმა უნდა, რეალური პერსონაჟები არის და ჩვენ დავიცავით მათი უფლებები და რა თქმა უნდა მათი სახლები. კონფიდენციალობა. დიახ და კონფიდენციალობას და სახლების დავფარეთ, თუმცა ერთი არის სრულწლოვანი და ნუ ის ბოდ გადავიდეთ იმ კითხვაზე ძალადობის კუთხით, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე აქტუალური. ანუ ძალადობის მხრივ, ანუ არის ეს შემთხვევა, როდესაც მშობელი აიძულებს ბავშვს, რომ იმათხოვროს. ესეთი ბავშვები საკმაოდ ბევრნი არიან. მე პირადად მაგალითად ყოველ ხუთშაბათს რადიოს შემდეგ გავდიოდი ხოლმე, ეს ქუჩით ფეხით გავდიოდი ხოლმე, ხვდებოდი ბავშვებს. რთულია საკონტაქტოდ თვითონ, ანუ არ შემოდიან კონტაქტში ისე, თუ შემოვლენ ჯერ პირველად გატყუებენ, არ გეუბნებიან არაფერს სიმართლეს და მერე უკვე რომ რაღაცაი რო ხდებიან, რომ შენ მოყარე ხარ და არამტერი, მერე უკვე გეუბნებიან, იცი მე შენ მოგატყუე და უკვე გეუბნები რას გატყუებ. და მერე უკვე მართლა გულს გიხსნენ, ოღონდ ეს ხდება გარკვეული დროის შემდეგ. ანუ მათან დობისაც არის, ანუ ბოლოს რო ვემშტობები ხოლმე და ანუ დროებით რო ვეუბნები და არ ნახონდეს რაღაცა კეთი, ანუ ხომ არ მატყუებ და კიდე მოხვალ და რაღაც, ანუ უნდათ ეს აკლიათ საზოგადოებისგან, რომ სითბო აკლიათ, რაც მთავარია, არიან აგრესიული თვითონ საზოგადოება მათ მიმართ და ესენც უკვე ისე არიან საზოგადოება, როდესაც მათ მიმართ არის აგრესიული, ესენც ცდილობენ, რომ სანამ საზოგადოებას დაასწრონ ეს აგრესია და გადადიან უკვე აგრესიულ. თორე საზოგადოებამ რო გამოიჩინოს ელემენტარული სითბო ან ყურადღება ან ცოტა მსგავსი სხვა და აი არა ბოდიშ დაგინება ლანცხვით არ გააგდონ და ცოტა დაარჩევა დარიგებები, ისე მგონია რომ ცოტა რაღაც მათ ცხოვრებაში შეიცვლება.
რამდენი ხანი გრძელდება ეს ფილმი რამ ხელ აკონომეტრაჟი თვითონ და ფილმის სულ არის 26 წუთი ანუ იმ ხელ არ არის თუმცა ფილმის შემდეგ ყოველჩვენების შემდეგ ჩვენ დისკუსიები ეწყობა და ამ დისკუსიებზე ერთი ძალიან საინტერესო წამოვიდა ის თემა რომ ადამიანთა უმრავლესობა არ იცის ცხელი ხაზის შესახებ, რომელზეც უნდა დარეკონ, რომ ეს ბავშვები. მოდი გავაჩხარეთ ეს. 15:05, ან ყველა შემთხვევაში, როდესაც ქუჩაში ხვდებით ამ ბავშვებთან, მე მგონი ყველა ხვდებით, უნდა დაირეკოს ამ ცხელ ხაზზე და მობილური ჯგუფები, რომელიც სახელმწიფოს მიერ არის უკვე შექმნილი, ვალდებული არიან, რომ მივიდნენ ადგილზე, გაესაუბრონ, დაელაპარაკონ ამ პრობლემების შესახებ და შესთავაზონ, რომ გადაიყვანონ დღის ცენტრებში. თუმცა, უნდა აღინიშნოს, რომ ეს გადაყვანის თემა არის ნებაყოფლობა. Plobiti, da zaleba vermohteba, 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 იგივე გამაბრუებელი საშუალებები შეიძლება გვინახავს რომ წებობით 1000 უბედურებებს აგებულნეს ბავშვები და მინდა გითხოთ რომ აი ეს ორგანიზაციები საერთაშორისო ორგანიზაციები რომლებიც ძალიან კეთილგანწყობილი არიან ჩვენი ქვეყნის მიმართ რომლებიც უკვე ეს პრობლემა მეტნაკლებად დაამარცხეს რამდენად არიან ჩართულები და რამდენად გვაძლევე რეკომენდაციებს რომ როგორ შეიძლება ამ ბავშვებთან ურთიერთობა იმიტომ რომ ისე ჩვენ მივდივართ მათ თავაზობთ დღის ცენტრებს მათთვის იგივე პატიმრობის ტოლფასია ალბათ და ამიტომ რაღაც ალტერნატივა Dacă răcește, trebuie să mă salut constant aghnișnet. Tumtă mă dar este tip problemă. Es poșa bine, știi, tocmai dacă nu așa, dar când ceva cu tebe tuari, an an cu alăpăș, tang asu se metval ore. Nu tumtă ceva slovania te da să te tari, tu zici da strulian și dar ebi tu pro să șu alu așa că sări și cu așa mă fost alu tu să sui gat, vinți mă să controlește. Rodisat nu zâni șuia te tari s poșa romelz martla mis mir nașom tu spida pirmia cu sâxi da, cunoaște pirmize tati tu să მაგმილიც სწორედ ეგეთი ბავშვი ყავს ერთი რომელიც 6 სულიან ოჯახს და თავის მშობლებს თვითონ არჩენს ეს არასრულწლოვანი ბავშვი მაგრამ არიან ბავშვები და უმეტესობა და განსაკუთრებით ვინც გამჭვირვალე ყუთებით მოძრაობს არის რაღაცნაირი შრომის და ექსპლუატაციის მსხვერპლი იმიტომ რომ ესე ვთქვა მათ მიერ ნაშოვნი თანხის 20 თუ რაღაც 10% იტოვებენ თავი თავისთვის ყოველ დანარჩენს აძლევს ის არის რომ აი ქარის სურათები აუტყოფ ბავშვის და ხშირ შემთხვევაში ეს აბსოლუტურად ტყუილიან, რომელიმე მონასტრის ასაშენებლად ესაჭიროება თანხა, მაგალითად ყოველდღე ხვდები, პავლოვიდან რომ ჩავდივარ, დიდი შუქნიშანია, ეგ ორჯერ სამჯერ შუშის ყუთით დადიან ადამიანები, ან იგივე თუნდაც ხატს ესე შემოადგენენ მანქანაში ან სანთელზე, გაიზრულებენ რომ შეიძინონ და ალბათ ეს რაღაც. ესეც რაღაცნაირად არის დაჯგუფება, ესე ვთქვა, რაღაც ორგანიზაცია დაჯგუფება, რომელიც აიძულებს და შრომის ექსპლუატაციაში ყავს ეს ბავშვები. და ყველაზე ცუდი ის არის, ეს ბავშვები არიან, ნუ დილიდან საღამომდე ნებისმიერ ამინდის დროს ქუჩაში და იქედან ნუ ან შეიძლება საჭმლის ფული მისცენ, ან მარტო რაღაც 10 ან 15 ლარი დაუტონ, როცა საკმაოდ თანხას აგროვებენ ეს ბავშვები. თუმცა არიან ბავშვები მართლა რო დიდი სურვილი აქვთ რომ სიტყვაზე წავიდნენ დღის ცენტრებში რაღაც, მაგრამ უბრალოდ ვერ მიდიან, იმიტომ რომ მშობლები აიძულებენ მუშაობას. თქვენი მშობლები როგორ ცხოვრობენ და აი კონკრეტულად მათ მაგალითზე რომ თქვა, თუ გონია სურვილი დღის ცენტრში მოხვედრის. ჩვენი ფილმის ერთ-ერთი გმირი არის არასრულწლოვანი, რომელსაც გააჩნია პირადობის დამადასტრებელი საბუთის პრობლემა და არანაირი სახელმწიფო, ყველანაირი სახელმწიფო პროგრამის მიღმა არის ამიტომ დარჩენილი, საყოველთაო ჯანდაცვაშიც კი არ არის ეს ბავშვი. Ну შესაბამისად აქ კონდა დღის ცენტრ არც ერთ ცენტრში არ არის და უკიდურესად ურთულ პირობებში ცხოვრობს თავის დედასთან ერთად. მეორეს შესთავაზეს, ეხაც მუშაობს მე როგორც ვიცი მობილური ჯგუფი მაგბავშთან, მაგრამ ჯერჯერობით არ დადის არც ერთ ცენტრში და ისიც ქუჩაში როგორც თქვენ ნახეთ ხატებით მუშაობს. ხოლო მესამე არის რომელიც ნაგავს აყრაზე მუშაობს და არის უმძიმეს მდგომარეობაში. არც ერთი მათგანი არ არის დღეს ცენტრის ბავშვი. ხოლო მეოთხე იყო ყოფილი გდანში იყო ადრე კრიზისული ცენტრი, აი კრიზისული ცენტრის აღსაზრდელი, მაგრამ ეხა არის სრულწლოვანი და დაუბრუნდა ოჯახს.
tot ce ai de muac, mă galitate, trebuie să-ți credie, tu nu-ți hate, bia, și eu nu-ți hate, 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 și eu nu-ți nu e ca să-mi hați stabilul, da, apelam de computer și nu interzea, am obișnuit să-mi dau seama. Nu, stau și mai mult, dar nu e bine, privia, pentru că ți-am numit ce. Sunt tot cel hasat, ca acum ai zis, să te reagire, vă rog, să se tunde contest. Ai văzut, nu are nici nu, sau nu. Și ai zis, dare, că dai. Nahersaci, Riakirevas, Mortas, Menahersat, Nu, ce zici, tată, ce mi ehla, hali chartul, iar proiect ce mi-a zis, tată, ce mi funcția, este să-mi informația mi-a dat odată sa zuca dobi. Uco, da, hrul, ce ne bebe suap, ire, bebe, tept, ce, sa nam, tată, ce ne bebe, ca ușor, tam pils, da, ca, e, tuti, ce ne bebe, ma, ce, zgușim, când ai tu, sa, cum, sa, cam, se pe universitate, și, da, greta, lacis mediatic, așa, da. Zici, tată, problema, la discuție, și modi, sa zuca dobi, zgan, are isrom, fundat, am, arițian, informații, znac, Boba, vei ხვდები ან tunde zraunda ca eton, nu se-ți ხვდები eset baus, sad daureco. Și ea da, e gușința, nu se întoarce, miguci tesro, patrul tandru se strec, avem patrul iar în aer reacție, arahtes, reagire pe arahtes, dar și ea dar smodian, am cam uza hebaze, dar și am trăuze. Am agram zogat, s-a zogat, am ochi de bule, bați, tot ai seti agresiuli, am bășo vidan, am om din areț, ro, tuitonat, ro, tu pe tata mama nișna, acte stau da cuti, is punctia mea. Tavari sa ero, ce înțeleg, ce înțeleg, ce înțeleg, ce înțeleg, ce înțeleg, Vigața matholari sunt șoulebri, bașoulebri, iar iar omul tău se tive uplebri, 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 Mihon, da, așa. Văd că mașina era unda gaga, că tot s-ar putea să-i mizgar, dar un trist centru de gaihsna, era risc de gaza, că tot într-o ahlusit sunt probleme astea, albă ce s-au legat, trași ce debat am băușit. Deci, tau ce-a bodișit, dar tau ce-a fost pospus, dar ce-a fost cu homi sau bari, se înscrie de aglișnarul, salinul turli, am băușit, am urțit toba. Deci, ce-a fost cu așa de bani, tot unde ți-ai trist centru și gata, pana se sau bari, ce-a fost, mă tân contact, ce-a fost ucit. Dar ați colazec argiari, dar ați problema cu atât adrenal, de nimic nu știu, să ajungi să plebești pe din conda, e haide problema, n-a clăbat, mă goare bulia, mi-a dorit să ajungi să mari, iar ați bășobi, să ajungi să spun, cu aro, e problema arse, bobs, realul, da, ori te tot cum ați zis, șeic na reperari, romus parcă și tot și să ajungi pe structura, cred că justiții s-a ministru, ce-am dat și s-a ministru, și ne-a casat pe s-a ministru, dacă ne-a trebuit s-a ministru, mi-a fost obligat, a moți ares, heliam reperari, romus s-a șoale puteți gata inițiales acest funcție. Să dați rost și să otrăi să ministrul să nu se coazmente de hebe am bășe bine suplebe vizitatua. Da, aia mă urete tot mai des. Da, nu pot activa chiar tot să am cipo am programă și da activa tot. Ei, trebuie să mă înțeleg obas. Magram mandat zare să as met naclebat haruze bine mandat picrop turam. Upro meti are și așa cele bine ca că te serialul ăta. Upro care dar nu le dăm pentru că au venerti probleme, dar este că am niște oameni care au șoptan comunicația, este problema mea. Meore problema are și sunt birocratia, sau butomania, rău, mi se atusai magari tati case, rău, ce nu mă martau, nu se ati probleme cu oameni care au șopte, hutituia, ce nu organizația, juriste, bitita, se șumne, putin, tu ragați, elementarul problema mă gordă, tu deva.
imitam rom teli regiuni. Ai mai Sau brutan, de a unii șnauro mas medit, sa șoale bit flapara, ca trebuie să problema are, mereu promogoarde baholme. Dar o să concretul case bahma, ore, mereu pic afșir de bian, ce nu ai rahte, vaim tema sa ne dac afșir de bita. O să manam de vam bubtru am deni cu aux, am deni și am tovar, sa ne aclebi reagire bahteba. Este se terti problema are. Vom tu să mi-a unii șnauro, mai ți-o curt. Așa că concursul s-a concursat din mizotare, adică zime temați, sau ta... Realuba, da, de nu, realuba, ok. Ce-i dau cu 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 ce
Ai măsă la bolero, măsă de comentarii zgâg, etaps băușe, psihau, băușe, automatură, băușe, biscanda. Aris, ideșem, tobei, egaris, rasazogadue, bauna, ceamogalib, despiro, rixi, peuri băușe, suset scanat le bauna, rialura, tmeihos, magra, măsă la blebis, mșoblebis, băușe, biscamu, kide, blebis, gamo, dar o da, simie, da, kuce, șro, heda, ura, mathorobe, mărtho, suko, scola, șiva, gamidia, da, ce bine s-a dat, სახელმწიფო საერთოდ სიტყვაზე ისინი რომ დაეხმაროს და სკოლაშივე დადიან შეულებრივ ბავშვებთან და სხვა გამოუყოს ინდივიდუალური სასწავლებელი და უკვე რჩებიან განათლების გარეშე და ეს მართლა ძალიან დიდი პრობლემაა. საინტერესო ის გაიმართა ეს ფილმების ჩვენება, როგორ შეფასებები მოყვა ამ ყველაფერს და ნუ რა თქმა უნდა ფილმის კადრები ნამდვილად მძიმეა რომ ყველას მხრიდან შეწუხება იყო, მაგრამ მაინც იქამდე მივდივართ რომ აი რა შეგვიძლია გავაკეთოთ. Ну თუ არ დავეხმაროთ ხურდით გამოდის რომ ანუ სიკეთისკენ არ მოუწოდეთ. Მაგრამ თავი არის ჩემი აზრით უკვე დამოკიდებულება ის რომ გავაცანით რომ არსებობენ ესეთ ბავშვები სადმე ის თუნდაც ამათი ნაშრომი. ძირითადი შეკითხვა და სიურპრიზი არის ხოლმე ის რომ არსებობს ცხელი ხაზი და სახელმწიფოს აქვს და შეუძლიათ რომ დარეკონ სადღაც მიმართონ რაიმე ორგანოს რომ მოდი აი აქ თუ დავრეკავ ამ ბავშვის პრობლემა ნაწილობრივ მაინც თუ არა აღირიცხება მაინც ელემენტარული. მეორე საკითხია კიდე რამდენი არ არის აღრიცხული. Ფილმში სხვა მარკა ჩართული მაგალითად რომ თქვენ დარეკეთ და აი მოვიდნენ ან გაესაუბნენ ესეთ არა ფილმი რეალურ თვითონ ბავშვები ყვებიან ამ თავის ცხოვრების ისტორიებს მაგრამ ნუ ჩვენ ვრეკავთ ხოლმე ხშირად თუ ყავთ მეგობრები აი როგორ ერთობიან საინტერესოა გასაგებია ჩვენც ეს სამუშაო თქვათ მხარე მაგრამ ალბათ აქვთ ეს ბავშვები რომელიც ალბათ დაუკარგავთ თითქოს ჯგუფების სახით გადაადგილდებიან ხოლმე ციტრა ნაკლებად ალბათ ნაკლებად რჩებათ აი ერთ-ერთი ბავშვი ამბობს მანქნობანას თამაშობ ხოლმე ანუ უფრო მარტო თამაშობენ ან ნაკლებად თუ ჯგუფურად გადაადგდებიან უფრო ჯგუფური და მეგობრული დამოკიდებულება არის მას შესაძაც ერთი კრიზისული ან ერთი დღის ცენტრის ბავშვები არიან ერთად თამოყრილი და მაგრამ ისე მე მგონი გართობის რომ ნაკლებად რჩებათ რა და აქვე მე დააღვნიშნო ჩვენ ამ პროექტის ფარგლებში გავაკეთეთ ღონისძიება ახალი წლის დღეებში შევაკროთ ნივთები თკბილეული და ეს ჩვენი ბავშვები გვინდა და რომ მოგვეყანა პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში და აი მშობლებთან ურთიერთობა იყო ძალიან რთული. ერთი საათითაც კი არ უშვებდნენ ბავშვები, რომ განსართობა წაგვეყანა, მაგ დროს მე რა გავაკეთო, თქვა, რო არ იმუშავებს მე ჩვენ რა და უკეთ ნაკლებად მოკლებული არიან მაგ სიამოვნებას. მე მინდა გითხრათ, ძალიან დიდი მადლობა რომ მოგზანდით ჩვენთან სტუდიაში, მინდა გისურვოთ კონსულტაციას წარმატებები და აი ბავშვებს, რომლებსაც ჭირდება თანადგომა. უსურვებ ძალიან ბევრ კარგ ადამიანს, კეთილ ადამიანს და ეს შეგნება უნდა ამაღლდეს ჩვენშიც, რომ მათ სჭირდება სხვანაირი მოპყრობა და აგრესია არ არის ის, რაც ვთქვათ, მათ განკურნავს იმ ვთქვათ, გარე შემოტევებისგან თუ იმ საქმენებისგან, რასაც ისინი აკეთებენ. კიდევ ერთხელ ვთქვათ, ირაკლი თუ შეიძლება ხელი ხაზის თომერი უნივერსიტეტში ფილმის ჩვენება და შემდეგ უკვე ხელს. არა, მარტო სახელმწიფო უნივერსიტეტში, წმინდა ანდრია პროწოდებული სახელმწიფო უნივერსიტეტში ციგეგმა ხვალ ჩვენება ფოთშორს ძალიან დაინტერესდნენ ამ პრობლემით და გამართება დისკუსია ჩემდეგ. ცხელი ხაზის ნომერს რაც ეხება 1505 არის ეს ცხელი ხაზის ნომერი. თუ შეიძლება აქ დავამატებ, ანუ ჩვენ ამ ფილმის გადაღების პროცესში ჩამოვაყალიბეთ და ავიღეთ საქველმოქმედო ნომერი, რომლითაც სწორედ რომ ეს აი ეს 4 პირველ რიგში ამ 4 ბავშვს დავეხმაროთ რა და თუ შეიძლება ამ 0901-900-980 და ვფიქრობთ რომ აი პირველ რიგში ამ ჩვენს 4 ბავშვს და მის ოჯახს წერ დავეხმარებ და ნუ მე ჩვენს დანარჩენ ბენეფიციარებსაც. მაგრამ მინდა აქვე აღვნიშნო
ai filmul ce ne vei bise, ertertit, a debit în care se țicorăm, ori paușis problema, picotrum, asetul să mă va guaret, interolet sport, se dacă gazdul s-a cutat să am instrut a interesat, da, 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 s-a cum se ertert poșta, nu fel cu asta, ce mă sau aliec neba, hol, neore și-am tăcut și geada ce s-a amistrut, da, cu caușul, da, da, am s-a butat să mă guarebă și ușor, da, cu ehmare, bine, da, asta rămâne la țel. Te dimă după, ți-am pus disul. Când știu, bine, că ești disul, rămâne, bine, ce-mi zaci, vorba, uite, sunt visa obrut, am zis, eu prohșirat, bine, mă deștu, la mi-ți spun ce-i, uite, am dit, te căci să acum și hom, hol, tu și-ai gizret, da, cu recotul, mi-a covrotat, mi-a contactat.